Americași vizitit, Საქართველოს ჯანდაცვის ministri în copeba Atlanta și David Sergeenko, dava de bebis eliminației საერთაშორისო ერთაშორისო მიზნობრივი ჯგუფის 26-ე შეხვედრაზე სიტყვით წარსდგა. Ურადღება გამახვილდა საქართველოში ცეჰეპატიტის აღმოფხვის მიმართულებით განხორციელებულ პროგრესზე. ვიზიტის ფარგლებში ჯანდაცვის ministrმა ამერიკის დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრებიც მოინახულა. გაიმართა ურმხრივი შეხვედრები ცენტრების ხელმძღვანელებთან. Საქართველო პირველივე დღიდან ჩართული არის ამ პროგრამაში და დადასტურებულად, რადგანაც მათ გაიარა საერთაშორისო შეფასება, საქართველო არის ლიდერი აღმოსავლეთ ევროპაში, აი ასეთი საფრთხეების დეტექციის მხრივ, ზოგადად სამიმართულება, პრევენცია, დეტექცია და რეაგირება. საქართველოს ლუგარის ცენტრის დამსახურებით სწორედ ლიდერი არის დეტექციის კომპონენტში. რა თქმა უნდა, პრევენციაც ჩვენი ფუნქცია არის, ისევე როგორც რეაგირება. თუმცა ეს ლაბორატორიო გვაძლევს დიდ უპირატესობას, რომ ვიცოდეთ დაზუსტებულად ამა თუ იმ საფრთხეების წარმომავლობის შესახებ. Ჩვენ განვიხილებთ ჯანდაცვის სექტორის მდგომარეობა და ის არაორდინალური ცვლილებები, რომელიც საქართველოში გატარდა. ამ მიმართულებით მართლაც დიდი ნაბიჯები გადაიდგა. ამერიკის შეერთებულ შტატებშიც გვაქვს გამოწვევები ამ დარგში, განსაკუთრებით დავინტერესდი ლუგარის ცენტრი თბილისში. მიმაჩნია, რომ ეს ცენტრი მაინც ნაწილია მთელი იმ კარგი სამეცნიერო ბაზის, რომელიც საქართველოშია. აქ ვგულისხმობ ექიმთა დიდ ხელმისაწვდომობას და მათ მთლიან რაოდენობას და იმასაც, რომ იქ დაავადებების რაოდენობაა შემცირებული. ხალხის სიცოცხლის ხანგრძლივობა გაზრდილი. ლუგარის ცენტრი მსოფლიოს ხალხებს ემსახურება. ცენტრში ხდება განსაკუთრებული ელემენტების აღმოჩენა ატმოსფეროში, ნიადაგსა თუ წყალში და შემდეგ მათი კორექცია, რათა ასეულობით ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა მოხდეს. ეს ჰუმანური ცენტრია და მადლობელია, რომ საქართველოში ცენტრი განაგრძობს არსებობას და უფრო ვითარდება.